მოგესალმებით, დღეს ხუთ შაბათია და გადაცემაშია სამხრეთის კარიბჭეს ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღეს დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ ყირიმ კონგოს დაავადებაზე, როგორ გადაიცემა და მიმდინარეობს ადამიანებში და ასევე როგორ არის შესაძლებელი მისგან დავიცვათ თავი. მოგახსენებათ, ბოლო პერიოდში ასპინძის მუნიციპალიტეტში დაფიქსირდა ეს დაავადება, რის შედეგადაც 30 წლის ახალგაზრდა გარდაიცვალა. ამიტომ კიდევ ერთხელ მივაწვდით დღეს ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, როგორ უნდა რა დაავადება და როგორ უნდა დავიცვათ თავი მისგან. ჩვენს კითხვებს კი პირდაპირ ეთერში პასუხს გასცემს ახალციხის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ექიმი, ოჯახის ექიმი ქალბატონი ლია ზედგინძე, რომელიც დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია. მოგესალმებით, ქალბატონო ლია, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ვიდრე ჩვენ დავიწყებდეთ საუბარს, მე ჩემს მსმენელსა და მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემა მიმდინარეობს Facebook Live რეჟიმში, ამიტომ თქვენ შეგიძლიათ კომენტარებში თქვენთვის საკითხის ირგვლივ თქვენთვის ასურველი კითხვა მოგწეროთ, მე წავიკითხავ ბუნებრივია ამ კითხვას სტუდიაში და ჩვენი ექიმი გასცემს პასუხს. პირველ რიგში რომ გვითხრათ, ავახსნათ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, რა არის ყირიმ კონგოს ჰემორაგიული ცხელება. მოგესალმებით, ძვირფასო მაყურებლებო. ძალიან მნიშვნელოვანი თემაა ყირიმ კონგოს ჰემორაგიული ცხელება, იმ თვალსაზრისით, რომ როგორც ქალბატონ ლუბამ გვითხრა, 30 წლის ახალგაზრდა მამაკაცის სიცოცხლე შეიწირა ამ დაავადებამ. ეს არის ინფექციურ ზოონოზური დაავადება და ეს იმას ნიშნავს, რომ ის ხვდება როგორც ადამიანს, ისევე ცხოველებს და მისი ძირითადი გამომწვევი რეზერვუარი, ასე ვთქვათ, ამ ინფექციის ეს არის ტკიპი, ტკიპის ერთ-ერთი სახეობა, უფრო ზუსტად ეს არის ჰიალომას სახეობის ტკიპი, რომელიც როდესაც უკმენს ადამიანს თუ ცხოველს, გადააქვს ეს დაავადება მას. ეს ყირიმ კონგოს ჰემორაგიული ცხელება სახელწოდებიდან გამომდინარე, პირველად 1954 წელს დაფიქსირდა ყირიმში, აღწერა მოხდა იქ, ხოლო 1956 წელს კონგოში, ხოლო 1969 წელს დადგინდა მეცნიერების მიერ, რომ ერთი და იგივე იყო 1954 და 1956 წელში აღწერილი შემთხვევები, ამიტომ გაერთიანეს ეს სახელწოდება და ყირიმ კონგოს სახელწოდებით გამოვიდა. ჰემორაგიული ცხელება სახელწოდებიდან გვიჩვენებს, რომ კლინიკურ სიმპტომებში წინ მოდის ეს ორი ძირითადი კლინიკური ნიშანი: ჰემორაგია, ანუ სისხლჩაქცევები, და ცხელება, ანუ მაღალი ტემპერატურით მიმდინარე ინფექციური დაავადება. კი ბატონო, თქვენ აღნიშნეთ, რომ ადამიანში გადადის ტკიპის მეშვეობით, რომელსაც აქვს ეს დაავადება, ადამიანიდან ადამიანზე თუ შესაძლებელია, რომ გადაიცეს ეს დაავადება? ადამიანიდან ადამიანზე შესაძლებელია გადაცემა ბიოლოგიური სითხეების საშუალებით, ეს არის სისხლი და სხვა ბიოლოგიური შრატი და ასე შემდეგ. გადასვლის საფუძველზე შეიძლება ეს გადავიდეს. არის შემთხვევები დაფიქსირებული ცხოველიდან ადამიანზე გადასვლისა, ასეთ შემთხვევაში, როდესაც კლავენს აქონას და სისხლთან აქვს, ცხოველის სისხლთან აქვს შეხება, ამ შემთხვევაში შეიძლება გადავიდეს ან გადაყავებაზე, ან შობიარობის დროს, საქონლის სისხლთან შეხების კონტაქტის დროს შეიძლება ცხოველიდან ადამიანზე გადავიდეს. არის შემთხვევები, ოღონ ძალიან იშვიათი, არაპასტერილიზირებული რძის, ანუ აუდუღარი რძის მიღების შედეგად იმ საქონლიდან, რომელიც დაავადებულია ამ ინფექციით. ამიტომ ალბათ ესეც უნდა გავითვალისწინოთ ეს პროდუქტები, რა თქმა უნდა, ასე შემდეგ ხანს დუღილია საჭირო. დიახ. და სიმპტომებს რაც შეეხება და რაც ერთ-ერთი მთავარი არის ალბათ დაავადებასთან ერთად, რა სიმპტომებით ხასიათდება? დასაწყისში, როგორც ყველა ვირუსული ინფექცია, იწყება იმ სიმპტომებით, რაც არის ტემპერატურა, საერთო სისუსტე, თავის ტკივილი, შეიძლება გულისრევის შეგრძნება, ბინება, მუცლის ტკივილი, სახსრების ტკივილი და ეს ნიშნები, ეს კლინიკური ნიშნები
თითქმის ყველა ინფექციურ დაავადებებს ახასიათებს. ამიტომ დასაწყისში ძალიან ძნელი სადიაგნოსტიკოა ეს დაავადება. და სწორედ ეს უნდა მეკითხა, ძალიან დიდად არ განსხვავდება ჩვეულებრივი ვირუსული, ასე ვთქვათ, ინფექციებისგან. სწორედ აქედან გამომდინარე, შეიძლება ძალიან ბევრი ადამიანი შევიდეს შეცდომაში, უბრალო გაციება ეგონოს და სწორედ ამან გამოიწვიოს მე ყველაზე ცუდი შედეგები. როგორ უნდა მოვიქცეთ, როგორ უნდა განვასხვაოთ ეს, ასე ვთქვათ, სიმპტომები და რა პერიოდში უნდა მივმართოთ აუცილებლად ექიმს და უნდა ვიეჭვოთ, ასე ვთქვათ, რომ შეიძლება ეს უბრალო გაციებაზე და ინფექციაზე ბევრად მეტი იყოს. დიაგნოზის დასმის დროს მნიშვნელოვანია ანამნეზი, რასაც ექიმები ჩვენ ვეძახით, ანუ გამოკითხვა წინასწარი. აი ამ შემთხვევაში ძალიან ყურადღებით უნდა იყოს პაციენტიც, რომ არ გამორჩეს ტკიპის კბენა ან ტკიპასთან რაიმე კონტაქტი. როდესაც აი ამ ფაქტორს ასახელებს პირველივე ვიზიტზე და პირველივე ცხელების ეპიზოდზე, აუცილებლად ამას მოყვება დიდი რეაგირება მედპერსონალის მხრიდან, რომ უფრო მეტი აქცენტი გაკეთდეს ამ დაავადებაზე. ანუ პირველ რიგში უნდა იყოს აღწერილი ამ კონტაქტი ტკიპასთან. ეს ძალიან დიდ ხელს შეუწყობს თავიდანვე, პირველივე დღიდანვე დიაგნოზის ზუსტ დადგენაში. კი ბატონო, და რა შეეხება მიმდინარეობას, როგორ მიმდინარეობს ეს დაავადება? წვავე მიმდინარეობა ახასიათებს. რა თქმა უნდა, ეს მიმდინარეობა 1-დან 14 დღემდეა ინკუბაციის პერიოდი და ეს პერიოდი დამოკიდებულია როგორც ორგანიზმის სიძლიერეზე, ასევე თვითონ გამომწვევში, თვითონ ვირუსის რამდენად რაოდენობრივად ბევრი შევა ორგანიზმში. კი ბატონო, რა შეეხება უკვე დიაგნოსტიკას, როგორ ხდება ზოგადად ამ დაავადების დიაგნოსტიკა, ერთი გამოკითხვის შედეგად და სხვა? გამოკითხვის შედეგად და კლინიკა გაიშლება მას შემდეგ, როდესაც უკვე ჰემორაგიები, ანუ სისხლჩაქსევები ჩნდება კანზე. სამწუხაროდ ზოგჯერ ეს მომენტი დგება ცოტა გვიან, როდესაც შინაგან ორგანოებშია უკვე დაწყებული სიცოცხლისთვის შეუთავსებელი პროცესები, სისხლჩაქცევები თავის ტვინში შინაგან ორგანოებში და მერე გამოვლინდება გარეგნულად. ამიტომ ხდება ზოგჯერ დიაგნოზის დასმა მოგვიანებით და აი ზუსტად ეს ხდება მერე ლეტალური შემთხვევის მიზეზად. ლაბორატორიული კვლევებით თუ არის შესაძლებელი დიაგნოზა? ლაბორატორიული კვლევები არის შესაძლებელი, ჯაჭვური რეაქცია, სეროლოგიური რეაქციები, ვირუსოლოგიური ტესტებით გამოვლენ, მაგრამ ამ შედეგების მიღება ხდება 2-3 დღის მერე და აი ესეთი ფორმები ელვისებური სისწრაფით მიმდინარეობს, ვეღარ ეწევა კვლევის შედეგები კლინიკის გამეთარებას და რთულდება პაციენტის პრობლემები. აი თუნდაც ეს ლაბორატორიული კვლევები და კიდევ სხვა, ასე ვთქვათ, პროცესები იმისათვის, რომ დიაგნოსტირება მოხდეს, დროული დიაგნოსტირება, თქვენ თუ გაქვთ რა თქმა უნდა ინფორმაცია, რამდენად ხელმისაწვდომია აი ამ დაავადებაზე კვლევები და როგორც ყველა ინფექციური დაავადება, ზის სახელმწიფო პროგრამაში, ინფექციური სნულებები ზიან სახელმწიფო პროგრამაში და ეს იმას ნიშნავს, რომ არის ხელმისაწვდომი და მკურნალობა შესაბამისად არის ხელმისაწვდომი, კვლევები შესაბამისად არის ხელმისაწვდომი. კი ბატონო, ჩვენთან ჩვენს რეგიონში როგორ ხდება, აუცილებლად დედაქალაქს უნდა მივმართოთ თუ აქაც არის შესაძლებელი ამის დადგენა? ჩვენთან ყველა პირველა ჯანდაცვის დაწესებულებებში იურიდიულ პირებსაც და სოფლის ექიმებსაც აქვთ ინფორმირება ამ დიაგნოზისა და ამ დაავადების შესახებ. ანუ პირველივე დიაგნოზის დასმის მერე პაციენტი იგზავნება თბილისში შემდგომი კვლევისა და მკურნალობის მიზნით. კი ბატონო, მკურნალობის ეტაპზეც რომ გვითხრათ რამდენიმე სიტყვით, რა როგორ ხდება, რა მეთოდები ხდება და რამდენად სპეციფიურია და სპეციფიური მკურნალობა, ანტივირუსული მკურნალობა მიმდინარეობს რიბოვირინის საშუალებით ძირითადად და დანარჩენი მკურნალობა არის სიმპტომური მკურნალობა, სიმპტომიდან გამომდინარე.
კებატონა. და საინტერესოა დაავადების გავრცელების მხრივ ჩვენს რეგიონში რა ხდება, თუ გაქვთ ინფორმაცია, თუნდაც მიმდინარე წელს, თუნდაც ბოლო წლების განმავლობაში რამდენად ამ დაავადება, ეს დაავადება ერთი პერიოდი იწოდებოდა ყველაზე იშვიათ დაავადებას, თუმცა იმდენად ასე ვთქვათ არ ვიცი. დაფიქსირდა ასპინძაში კერა ამ გამომწვევისა ამ სახეობის ტკიპები, რომლებიც არიან მატარებლები ყირიმ-კონგოს ვირუსისა და შესაბამისად ჩვენს რეგიონიდან ასპინძის რეგიონის შემთხვევებიც რა თქმა უნდა ჭარბობს. ანუ ყველაზე მეტი შემთხვევა, ასე ვთქვათ, ასპინძაშია, ხო, ასპინძის შემთხვევა. და ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ის არის, როგორ უნდა დავიცვათ ალბათ თავი ამ დაავადებისაგან, რა უნდა გაითვალისწინოთ, განსაკუთრებით მათ, ვინც ცხოვრობენ სოფლად, ყავთ პირუტყვი, რომელიც ერთ-ერთი მთავარი გადამტანია, მათ რა უნდა გააკეთონ და როგორ უნდა მოიქცნენ ამ სიტუაციაში? პირველ რიგში, ვინც სასოფლო სამეურნეო სამუშაოებს ასრულებს, ჩასაცმელი უნდა კონდეთ შესაბამისი ღიაფერისა, რომ ღიაფერის ჩასაცმელზე უფრო კარგად ჩანს ტკიპა და მეტი ხილვადობა ასეთ შემთხვევაში. რეზინის ჩექმები მაღალყელიანი უნდა იხმარონ, შარვალი გრძელი და ჩატანიებული რეზინის ასე ვთქვათ ფეხსაცმელებში, ხელთათმნები სპეციალიზირებული ხელთათმნებით უნდა იმუშაონ. თუ შემთხვევით დაფიქსირდა ტკიპის სხეულზე არსებობა, უნდა იცოდნენ, როგორ სპეციალური პინცეტით უნდა მოხდეს და არა მიჭყლეთ ვაკანის ზედაპირზე. ასევე უნდა ხდებოდეს სტერილიზაცია, როგორც საქონლის, ასევე მისი სადგომისა. აკარიცოიდი და ინსექტიციდი არსებობენ, ესეთი სადეზინფექციო ხსნარები. აკარიციდი უფრო საქონლის თვის არის განკურნული, რომ ანზე წაუსმევენ, რომ მას აი ეს ტკიპი მოცილდეს და გაუვნებელყოს. ინსექტიციდი კიდე მოსლებისთვის და საქონლის სადგომებისთვის არის გათვალისწინებული. ანუ აუცილებლად უნდა მოხდეს საქონლის სადგომის დეზინფექცია. დეზინფექცია აუცილებელია, კი. კი ბატონო, როდესაც ავადდება ოჯახის ერთი წევრი, აი როგორ უნდა დაიცვან მეორე წევრებმა თავისგან, რომ არ ადამიანისგან ადამიანისგან? როდესაც ავადდება ერთი წევრი, მაშინ ხდება აუცილებლად ზედამხედველობა, 14 დღიანი ზედამხედველობა ოჯახის ყველა წევრზე, ინფექციური კონტროლი. წესდება სამ კონტროლს. ჯანდაცვა, საზოგადოებრივი ჯანდაცვა, კი. კი ბატონო. და თვითონ რა უნდა გააკეთონ? დღეში ორჯერ ტემპერატურა უნდა იზომონ აუცილებლად და უნდა ზოგადი მდგომარეობა კონტროლონ. რამე უჩვეულოს ხოვერ ნახავენ თავიანთ თავში, სისუსტეს, კუნთების ტკივილს, დავის ტკივილს, ცხელებას, შემცივნებას და ასე შემდეგ. და რა თქმა უნდა გამონაღარს ტანზე ჰემორაგიების სახით, ანუ სისხლჩაქაცევების სახით. კი ბატონო. და ალბათ ამ დაავადების გავრცელების ყველაზე მაღალი პროცენტი თავისთავად მოდის სოფელზე და სოფლის მოსახლეობაზე. მინდა გითხრათ, რომ შეიძლება უფრო მეტს უკბინოს იგივე გამომწვევმა ტკიპმა, ან მეტი კონტაქტი ქონდეს დაავადებული საქონლის სისხლთან, მაგრამ დაახლოებით 1/5-ში ხდება დაავადების განვითარება, ანუ 5 კაციდან 1 დაავადდება. სხვა დაავადებებთან შედარებით ესეც მაღალი პროცენტია. ნუ მეტი გამოწვევის უნარი გააჩნია დაავადებისა ამ ვირუსს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონულია საინტერესო რჩევებისათვის და გადაცემაში მონაწილეობისათვის. მე ჩემს მენელსა და მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობდით ყირიმ-კონგოს დაავადებაზე, რომელიც უკვე როგორც აღინიშნა ერთ-ერთი ყველაზე მეტი შემთხვევა ჩვენს რეგიონში და კონკრეტულად ასპინძის მუნიციპალიტეტში ბოლო წლების განმავლობაში დაფიქსირდა. და სწორედ როგორ უნდა დავიცვათ თავი ამ დაავადებისაგან და როგორია მკურნალობის მეთოდები, ჩვენ ამაზე საუბრობდით. მადლობა.
ჩვენ სტუმარს გადაცემაში მონაწილეობისათვის. მე დაგემშვიდობებით და მომავალ ხუთშაბათს შევხვდებით ერთმანეთს ახალ თემით და ახალ სტუმართან ერთად. ნახვამდის.